მიდიოდი ადიგენის რაიონში და რაღაც გადაღება იყო დანიშნული. ეს იყო გაზაფხულის პირი. და ხედავ ახლა ფარიხის დასახლება ყველა მიცით, დინარე რამხელა ჩამოდის და ისე მოხდა რომ ვალეში კამაზით ვიღაცას დაუცლია შეშა. და ამ დროს უკან რო ბრუნდება ეს მანქანა ხედავ რომ ამ დინარეში გამოდის და დინარე იმდენად მომატებული იყო ამ დინარეში რომ შევიდა ეს კამაზის ტიპის მანქანა ამხელა მანქანა ხედავ რომ იძირება და ამ დროს უყურებ იმასაც რომ მძღოლი გამოდის და კაბინის თავზე ადის მაღლა და ყვირის მიშველეთ მე ახლა გავაჩერეთ მანქანა თავისთავად ხადია გადმოხვდი დავავლე კამერას ხელი ვიღებ ამ ფაქტებს ყველაფერს ამ დროს მეორე მანქანაც მიდის დასახმარებლად ის მანქანაც იძირება წყალიულის მაგნა ძალიან დიდი წყალიო და ეს კამერა რომ გადავიღე ამოვიღე და დავიწყე გადაღება ამ ფაქტისა იქიდან ის მძღოლი მიზახის რას იღებ შეშობებს ახლა მიშველე დახმარებას ხთობ თავი და მე ჩემი გამჭირვებია ესე იგი მე ისე ცუდად გავხდი რომ მართლა რაც გქონდა ახლა კამერას გადაღებას თავი დავანებ კამერა დავდგი გვერდზე მაგრამ მე რა უნდა გამეკეთებია უკვე ის აღარ ვიცოდი რა იმიტომ რომ იმხელა წყალი იყო და ესეთ შოუვალი ადგილი იყო ჩემი იქ მისვლა არაფერს არ წარმოადგენდა